გნოსის დიპლომი, არ ვიცი რა არის ის დოკუმენტი, რომელიც გვაჩვენებს რა დაამთავრა, რა დაამთავრა საფრანგეთში ბატონმა ირაკლი ღარიბაშვილი. Ვერ შევამჩნევ რომ ბატონ ირაკლი საუბარში ღს უფრო ელეგანტურად ხმარობს ხოლმე და აქედან გამომდინარე თუ გნებათ კონკრეტული მართლა სერიოზულად ის არის თხოვნა ამ ეტაპზე. საკმარისია გავეხსენოთ რაფალიანსის საქმე. Машин, როცა არჩევნების წინა დღეს გამოყენებული იქნა ეს მართლა ძალიან დიდი და საშინელი დანაშაული პოლიტიკური ოპონენტის წინააღმდეგ ბრძოლაში, მას შემდეგ მინისტრმა ეს პირად კონტროლზე აიღო და არაფერი გამოძიება ამის შესახებ არ გვითხრა ჯერჯერობით. შემელია გავიხსენოთ 8 თებერვალი, სადაც შინაგან საქმეთა სამინისტრო საუბრობდა იმაზე, როგორ იდეალურად იმოქმედა და ასევე ძალიან საინტერესო მულტფილმის სახით გუჩვენა იქ თურმე რა ხდებოდა და იქ თურმე ცოცხალი ადამიანები არ იყვნენ და მულტფილმს შეუძლია მოყვეს რა ხდებოდა. რუსული სიტყვა უფრო მახსენდება, პაკაზუხა ეს იყო სტილი ყველაზე მეტად ღარიბაშვილის სამინისტროსი.